დედაზე ნაცხენი ყოფილ ხართ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. კიდევ ერთი სიმართლე მანანა ქობაძისგან. რაში გამოიხატება მართლა? ერთადერთი შემთხვევა იყო, პატარა ვიყავი გიორგი ძალიან, ესე დაახლოებით 5 წლის და ბებია მოვიდა სტუმრად. მე მყავს კიდე პატარა ძმა. და ჩემი ძმა ძალიან უყვარდა, რადგან პატარა იყო, ის უფრო ის იყო და ბებიას მიყავდა სტუმრად ეს ჩემი ძმა. და მეც მინდოდა რა საკვირველია, ვეხვეწებოდი ბებოს, ბებო წამიყვანე მეც, წამიყვანე მეც, ბებოს ვეხვეწებოდი და ბებო თქვა, არა, დამანებეთავი, არა, არა, აი ესე ჩხუბ-ჩხუბი და უცებ თავში წამომარტყა ხელი ბებო. მე დავიწყე ტირილი. ნუ რაღაცა მეწყინა ძალიან, ხო, რატო უნდა წამოერტყა თავში. შემოვიდა დედა ჩემი, მე ვტირივარ და დამიწყოთ და რა მოგივიდა, რატო ტირი ხარო და მე ვთქარი ბებომ თავში წამომარტყა მეთქი და დედა მიუბრუნდა ბებოზე, ბებო, რა საკეთო? არაო, იტყუებაო. მეუნება, მე არაფერი არ დამიშავებიაო, ბებომ თქვა. და დედამ დაუჯერა ბებოს. მე ისე მეწყინა, ისე მეტკინა გული და აი ეს ჩამრჩა ეს წყენა 5 წელი. ეხლა აღარ მინდა რომ იტიროთ. არა, აღარ ვიტირე.